ჰატერმანის პროგრამა მოიცავს კომპლექსურ დამოკიდებულებას ადამიანების მიმართ პირველ რიგში. ზრუნავს ადამიანების სომატურ ჯანმრთელობაზე და ამავდროულად მენტალურ ჯანმრთელობაზე. როგორც წესი, ეს მიმართულება განიხილება კომპლექსურად, ერთობლივად. არ ხდება დანაწევრება, ესე რომ, აი ახლა ჯერ მენტალური პროცესები წესრიგდება და შემდეგ უკვე წონის კორექციაზე ვმუშაობთ. ყოველთვის პაციენტი მოდის კონკრეტული გამოწვევით. მას უნდა წონის დაკლება. და მერე უკვე სიღრმისეულად, როდესაც ვსწავლობთ პროცესებს, როცა ვინაწილებთ უკვე ჩვენს პასუხისმგებლობებს, გამოიკვეთება რიგი გამოწვევებისა, რომელსაც ერთად ვუკეთებთ კორექტირებებს. ეს ძალიან მარტივი პროცესია, ვინაიდან ერთობლივად ხდება, ერთად და არ ხდება დაუშვათ ცალ-ცალკე რაღაც კონკრეტულ გამოწვევაზე მხოლოდ მუშაობა და პაციენტისთვის არ ხდება გასაკვირი ეს სიტუაცია, რომ მე მოვედი წონის დასაკლებად და ამ დროს სხვა გამოწვევაზე მუშაობთ. ჰატერმანის პროგრამის უნიკალურობა მდგომარეობს პირველ რიგში იმაში, რომ ჰატერმანის პროგრამა დაფუძნებულია სამედიცინო საწყისებზე, ფსიქოთერაპიულ საწყისებზე და ამ მიმართულებების გაერთიანება იძლევა შედეგს.